მოგესალმებით, მე ვარ საბა ქირია და კვლავ ლიტერატურაზე ვსაუბრობთ. დღევანდელი გაკვეთილი ერთგვარი აზრობრივი გაგრძელება წინა გაკვეთილისა. დღესაც ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ თემებზე და ისეთ საკითხებზე, რომელიც საკმაოდ აქტუალურია დღესაც და განსაკუთრებით აქტუალური იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში. მიხეილ ჯავახიშვილის ეშმაკის ქვა. ძალიან საინტერესო სახელი აქვს, ხო? ეშმაკის ქვას. თქვენი აზრით, რატომ შეიძლება ამ ნაწარმოებს ერქვას ეშმაკის ქვა? ხო, ჩემი საუბრის დასაწყისში ეს შეკითხვა მინდა დავტოვო და შემდეგ საუბრის ბოლოს ერთად შევეცადოთ გავცეთ ამ შეკითხვას პასუხი. მიხეილ ჯავახიშვილს აქვს ძალიან საინტერესო წერილი, როგორ ვმუშაობ. და ამ წერილში, ხო, ეშმაკის ქვის შესახებ გვეუბნება ასეთ რაღაცას, რომ მან წაიკითხა გუსტავ ლებონის მასების ფსიქოლოგია, ან ბრბოს ფსიქოლოგია, თარგმანის ამბავია, ხო? და ეს ტექსტი დაწერა. ვინ იყო გუსტავ ლებონი? ძალიან საინტერესო ადამიანი იყო, ფრანგი, ხო, ენციკლოპედისტი, რომელიც მოღვაწეობდა ფიზიკაშიც, სოციოლოგიაშიც, ხო, ეთნოლოგიაშიც, ფსიქოლოგიაშიც და მისი ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი არის სწორედ ეს, მასების ფსიქოლოგია, სადაც, ასე ვთქვათ, საფუძველი დაუდო ბრბოს, საზოგადოების, მასის ფსიქოლოგიის, მასის, ასე ვთქვათ, გარდაქმნის აღწერას, ხო? ფუნდამენტური კვლევა, რომელიც დღესაც კი ეხმარება ბევრ მეცნიერს, თვითონ ამ პროფესიაში მომუშავეს და ისე ბევრ მწერალს, რომ კარგად დაამუშაოს მის ტექსტში ეს თემა. სწორედ ამიტომ გუსტავ ლებონი, მოდი ასე ვთქვათ, რომ დაეხმარა მიხეილ ჯავახიშვილს ქართული, ქართულ მოტივებზე აგებული მოთხრობა დაეწერა, ხო? ტექსტი იწყება ძალიან საინტერესოდ, ხო? ასე ვთქვათ, ავტორი გვეუბნება რამდენიმე მნიშვნელოვან მოვლენას, რევოლუციას, ქალთა უფლებებს, ხო, აი ამ თემებს შევეხეთ. ანუ თითქოს საზოგადოებაა შეკრებილი და რაღაც თემებზე საუბრობენ, ხო? და აქ მათთან ერთად არის ერთი მოხუცი ადამიანი, რომელიც ეუბნება, რომ რეალურ ამბავს მოგიყვებით, რომელიც თავად გადამხდაო, ხო? ეს ადამიანი, ხო, ძალიან საინტერესოა, არის ჩვენი მთავარი პერსონაჟის მამა. ხო? წინასწარ ამას იმიტომ გეუბნებით, რომ საკვანძო მომენტი, ანუ ავტორი სწორედ ასე იწყებს თხრობას, რადგან შემდეგ პირველ პირში გადადის და იმდენად მომნუსხველია ეს მეთოდი წერლობაში, რომ თითქოს შენს მონაწილე ხარ. ან მონაწილე თუ არა, ხო, მაყურებელი მაინც ხარ ამას, ანუ კინო კადრად წარმოიდგენ ამ მოვლენას. რა ხდება ტექსში? მოკლედ, პერსონაჟი სოფიო, რომელიც ძალიან გავს მარიტას. მარიტას პირველ რიგში გავს მშვენიერებით, ძალიან გავს იმ ეპითეტების სიმრავლით, რასაც მარიტაში ავტორი იყენებს, ხო, რათა დაგვიხასიათოს თავარი პერსონაჟი. სოფიოც სწორედ ასეთია, მასაც ანგელოს ეძახნენ. სოფიო ერთგვარი გულწრფელობის, გულწრფელი სიკეთის სიმბოლოა. ამ ტექსში ნაჩვენებია თუ როგორ ეხმარება სოფიო, ასე ვთქვათ, გაჭირვებულებს, როგორ ეხმარება დაუძლურებულებს, როგორ ეხმარება ყველას. არა აქვს მნიშვნელობა, ვინ მიადგება სოფიოს მამის კარს, ვინ სთხოვს დახმარებას, ვინს რას რჩევა სჭირდება. სოფიო, ასე ვთქვათ, ერთგვარი კეთილი სამარიტელია ამ სოფელში. მოხდება ჭირი და სოფიო ამასაც კი არ იშლის და მიდის მკურნალობს, მაგრამ ეს სიკეთე უკვალოდ ნამდვილად არ ჩაივლის და სოფიოც დაავადდება. და სწორედ ამ მომენტში სოფელში ხდება თავარი ამბავი. სოფელში არის ორი მძარცველი, ერთს მგლის ლეკვსაც კი ეძახდნენ, ისე სინამდვილეში დათაერქვა, მაგრამ ალბათ მიხვდებით, ხო, მგლის ლეკვი როგორ ადამიანს მიემართება. მგლის ფერი, ეს ეპითეტი ხომ გახსოვთ, არა, შეთეს აღსაწერად ავტორმა გამოიყენა. მგლის ლეკვიც დაახლოებით მაგდაგვარი შინაარსის მატარებელია, ხო, რომ არის ბოროტი სასტიკი. ჩვენმა მგლის ლეკმა აიყოლია თავისი ბიძაშვილი სოლო, რომელიც, ასე ვთქვათ, მასზე უმცროსი იყო,
ადვილად დრეკადი, ამიტომ ამ ბინზურ საქმეებში სოლოც გარია. დადიან, ზარცვავენ, აწუხებენ სოფელს. ერთ მომენტში სოფლის მოსახლეობა დაიჭირა კიდეც. სასამართლოს ჩააბარა. მაგრამ მოხრთამეს და გამოვიდნენ. ანუ ამ ამბავს ავტორი იმიტომ გვეუბნება, აი თუნდაც ამ მოხრთამვის ამბავს, რომ ერთხელ უკვე დაიჭირეს. რომ დაგვანახოს თუ რა სიტუაციაში, რა საზოგადოებაში ცხოვრობთ. ხო, როგორია ჩვენი სამართალი? ასე ვთქვათ, დეკლარირებული სამართალი, ხო? აი სასამართლო სამართალი და არა ადამიანური. პირადი ან პიროვნული. დაგვანახოს როგორია სამართალი. აი სასამართლოს სამართალი. რომ ადამიანს შეუძლია მოხრთამოს და ყველანაირი დანაშაული, ასე ვთქვათ, დაივიწყოს. ხვდებით ხომ, რომ ეს ამბავი მხოლოდ და მხოლოდ ამ მოთხრობაში არ ხდება და არც ასე მხატვრულად არ არის. ხო, ეს რეალობაც არის. თქვენ ამაზე თუ დაფიქრდებით, ხო, ნამდვილად იპოვით ამ ტექსში ისეთ მოვლენებს, რომელიც შეიძლება თქვენს გადახდათ. მაგრამ ბუნებრივია, ამ ტექსში ყველაფერი აღწერილია იმდენად მხატვრულად და იმდენად სწორად არის გადმოცემული ყველანაირი ეპიზოდი და მიზანმიმართულად ავტორს მიყავს მთავარ მოვლენამდე. ერთხელაც ეს ორი მძარცველი სოფლის განაპირაში ცხოვრობდა ერთი მოხუცი ქალი, რომელსაც ამბობდნენ, რომ ჰქონდა თანხა, შევიდნენ გასაძარცვავად და ამ ქალმა ჩამოგლიჯა ერთ-ერთს ნიღაბი, დაინახა ვინც იყო და ამის გამო ეს ქალი სასტიკად მოკლეს. ასე ვთქვათ, ხანჯლები ჩაარტყეს გულმკერდში. სიუჟეტი ვითარდება, სიუჟეტი გრძელდება, ხდება ისეთი მოვლენა, რომ ერთ-ერთი მშობელი მიდის სოფიოსთან და სთხოვს დახმარებას, რომ ჩემი შვილია ერთ-ერთი, მან მოკლა ასე ადამიანი, მაგრამ მას ჩაქოლვას უპირებენ. ხო? სოფიო ნაავადმყოფარია. მამის დახმარებით მიდის, სადაც ბრბოა შეკრებილი, უკვე ბრბოს დაჭერილი ყავს, დათა და სოლო, ცხედარი გამოსვენებული მათ წინ დადეს და ამ მომენტში ორი მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება. ანუ ორი პიროვნული ამბავი. სოლო იწყებს ქვითინს, დედილო ეძახის გარდაცვლს, პატიებას თხოვს. მის თვალებში იმნა დიდი სინანულია, რომ ხალხი ამას დაინახავს. მე ხალხი სპეციალურად ვახსენე და არ ვთქვი ბრბო. ხო, ხომ გაგიგიათ ასე ვთქვათ, ფრაზა ხალხი ბრძენია. ამ შემთხვევაშიც ჯერჯერობით ხალხი ბრძენია. ხო, ხალხი ზუსტად აფასებს მოვლენას. მოხდა უმძიმესი დანაშაული, დაიჭირეს ის ადამიანები, ვინც დანაშაული ჩაიდინა და ითხოვენ სამართალს. მაგრამ სამართალი არსად არ არის, იმიტომ რომ მათ გამოცდილება აქვთ. როდესაც ჩააბარეს სასამართლოს, ამათმა მოხრთამეს და გამოუშვეს. ამიტომ ძიება უკვე სხვა რამისკენ მიდის. უკვე ნელ-ნელა უფრო და უფრო იძაბება მოვლენა. რა მოხდება? თავარი შეკითხვაა, ხო? როდესაც აი ამ მომენტამდე მიხვალთ კითხვის პროცესში, კარგად დაფიქრდით და დასვით შეკითხვა, თუ რა მოხდება ამის შემდეგ? როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენა? სოფიოც მიდის მათთან ერთად. ამ შემთხვევაში სოლოს პატიების პარალელურად, ხო, დათა არც ბოდიში ხდის და არც მის სახეზე სინანულის რაიმე ნასახია. ამიტომ ხალხი უფრო ღიზიანდება. პირიქით დათა ექაჩება, გაქცევა ცდილობს და ერთ მომენტში გაიქცევა კიდეც და აი როდესაც გაიქცევა, მას ქვა მოხვდება. ერთს ერთი მოყვება, მეორეს მეორე მოყვება, მესამეს და ასე შემდეგ. მე მინდა გაგახსენოთ ერთი ძალიან საინტერესო ბიბლიური იგავი, რომელიც ტექსტის თავარ გასაღებად შეიძლება გამოიყენო. ხო, იესოსთან მიყავთ ხალხს მეძავი და ითხოვენ გასამართლებას. ხო, ანუ ჩავქოლოთო ეუნებოდა. ანუ მსგავსი სამართალი ჩაქოლვის, ხო, თქვენთვის უცხო არ ამგონია. იყოს, იმიტომ რომ ბევრ ტექსში, ბევრ ფილმში გინახავთ ნამდვილად.
ამიტომ ისო ასე ძალიან ზუსტ შეკითხვას უსვამს ხალხს და ეუბნება ვინც თქვენ შორის არ არის სოდვილი პირველი ქვა იმან ესროლოსო და ისე დაიხედება ქვემო და თითით გააგრძელებს რაღაცის ხაზვას როდესაც ამოიხედება მის თვალწინ მხოლოდ მეძავი იქნება ანუ ხალხი უკვე არ არის ისო რჩევებს მისემს დარიგებებს ასე შემდეგ და მეძავს გაუშვებს ხო ეხა დაუბრუნდეთ ჩვენს ტექსტში რა ხდება ხალხი ითხოვს სამართალს სოლოს აპატიეს იმიტომ რომ სოლომ ბოდიში მოიხადა და მის სახეზე ნამდვილად იყო სინანული შესაბამისად ხალხმა ის შეიწყალა გაუშვეს რადგან დათამ არ გამოხატა ეს ემოცია ამის და პირიქით უფრო დაუპირისპირდა ხალხს ამის გამო უფრო გაღიზიანდა ხალხი და სწორედ ეს მომენტია თავარი. ამიტომ, როდესაც ჩვენ ბრბოზზე ვსაუბრობთ და ბრბოს ფსიქოლოგიას აღწერთ, თქვენ სახელმძღვანელოში აი ეს განმარტება რომ ბრბო არის ერთად თავმოყრილი ადამიანთა დიდი massa. ამ ფრაზაში უზუსტობა რადგან ერთად თავმოყრილ ადამიანთა დიდი massa ხო ბრბო შეიძლება არ იყოს საერთოდ. უბრალოდ ხალხი ვუწოდოთ. აი ბრბო კი არის ადამიანთა ემოციურად დამოხტული დროებითი კავშირი, მაგრამ ემოციებთან ერთად ხო მნიშვნელოვანია როგორი ემოციით არის დამოხტული. ხო? ბუნებრივი ეს არის უარყოფითი ემოცია. ხო? ა შესაბამისად დანის წვერზე გავლა ხალხი ბრბოდ იქცეს. ამ ტექსში კარგად არის ნაჩვენები. როგორ იქცევა ხალხი ბრბოდ, როგორ კარგავს ხალხი სახეს, როგორ კარგავს პიროვნება სახეს, როგორ იქცევა პიროვნებების ჯგუფი ბრბოდ, ხო? ხალხი ბრძენია. ეს ფრაზა როგორ არის უგულვებელ ყოფილი. სამწუხაროდ ეს ტექსტები, ეს ფილმები სადაც ნათლად ჩანს ხო რომ ბრბო და ეს massa არის უარყოფითი მაგრამ შეგონება და მსგავსი ქრისტიანული ეპითეტების ქრისტიანული ამბების იგავების ან თუნდაც მორალური ამბები მაინც ვერ ფცვლის და ვერ ვართ ის საზოგადოება რომელიც ამას გაიაზრებს ჩვენი საზოგადოება შეიძლება ერთმა ფრაზამ აქციოს ბრბოდ გაუმარჯოს ალბათ ძალიან ბერჯერ ხსმენიათ ეს ფრაზა. ამიტომ ადამიანს ჭირდება იმდენად დიდი ნებისყოფა და იმდენად დიდი სულიერი სიძლიერე. სულიერთან ერთად ბუნებრივია ინტელექტუალური სიძლიერეც, რომ მის და უნებურად არ გახდეს იმის ნაწილი, რასაც ებრძვის. თქვენ თუ გაიხსენებთ ისეთ პერსონაჟს ან ისეთ ადამიანს, ან ისეთ ამბავს, რომელიც კარგად ასახავს ამ მოვლენას, ანუ როგორ შეიძლება ადამიანი გადაიქცეს მასის და ბრბოს ნაწილად. თუნდაც ყოფიერებაში. თქვენ უფრო მიხვდებით და უფრო ღრმად ჩახვალთ ამ ტექსში. ანუ ასე ვთქვათ, ერთგვარი გასაღებია თქვენი ფიქრი და სხვა ლიტერატურული პარალელები ტექსტის ბოლომდე გასააზრებლად. რა ხდება და როგორ გრძელდება ტექსტში? მოხვდა ერთი ქვა, მოხვდა მეორე, მესამე და ლინჩის წესით ასამართლებენ ადამიანს, რომელმაც ნამდვილად ძალიან ცუდი სასტიკი დანაშაული ჩაიდინა. და სოფიო, რომელიც მამასთან ერთად არის მისული, ხო? მამა ყვება ამ ამბავს არ დაგავიწყდეთ, ხო? იმიტომ არის პირველ პირში თხრობა. მამა ამბობს, რომ იმ მომენტში სოფიოს თითები აუკანკალდა სოფიოს ფერი შეიცვალა თითქოს მასში ჩასახლდა ის ემოცია და ის გრძნობა რაც მის ირგვლივ იყო და ამის შემდეგ სოფიოს ვიღაცა აჩეჩებს ქვას და სოფიოც უნებურად ესვრის პირველი შეკითხვა ეშმაკის ქვა თუ რატომ ქვია ამ ნაწარმოებს აი აქ არის პასუხი სოფიო ამას წამიერად მიხვდება ინანებს, გგონია რომ ნანობს, გგონია რომ მას ნამდვილად აწუხებს ის რაც გააკეთა უნებურად,
მაგრამ უცებ ასეთ რაღაცას იძახის, რომ ეს ჩემი ბრალი არ არის, ეშმაკმა მასროლინა, ეშმაკის ქვა იყო. თითქოს ის თავის მართლებას იწყებს, ჩვენი კეთილი, სოფლის სამარიტელი, დამხმარე ადამიანი უცებ სხვას აბრალებს მოვლენას, ვიღაც ქალმა მომაჩეჩაო. ტექსტში მნიშვნელოვანია სწორედ ეს ეპიზოდი, სწორედ ეს მოვლენა, რადგან ამის შემდეგ სოფიო ჩავარდება ლოგინად და მალევე გარდაიცვლება. იმდენად რთულია იმის განსაზღვრება, თუ როდის იქცევა ხალხი ბრბოდ, ან როდის ხდება ინდივიდი ბრბოს ნაწილი, რომ ჩვენ გვიწევს მუდმივი კონტროლი საკუთარი თავის. ამიტომ საკუთარ თავზე მუშაობა და საკუთარ თავში ძიება, ჩვენ დაგვეხმარება არ გავხდეთ მსგავსი უნებური ქმედების ავტორი თუნდაც. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ავტორობასთან ერთად პასუხისმგებლობის გრძნობა მაინც უნდა გაგვაჩნდეს ჩვენივე საქციელის. ამიტომ უარყოფითი ემოციებით დამუხტული ხალხი, რომელიც ერთ შეძახილზე შეიძლება იმდენად დიდი სისასტიკე ჩაიდინოს, იმდენად დაკარგოს კონტროლი, ამის მონაწილე გახდა სოფიო, კეთილი ადამიანი. კეთილი ადამიანი ამ შემთხვევაში, ხო, არის ცალკე პოლუსი, ხოლო ბოროტი ადამიანი მეორე პოლუსი. მაგრამ მათ შორის ზღვარი, მე მგონი, არ გადის. ამიტომ მოგიმზადეთ ასეთი დავალება, დავალება, რომელიც დაგეხმარებათ მთლიანად შეკრათ ტექსტი. ჩემ მიერ ნათქვამი ყველანაირი მითითება იმედია დაგეხმარებათ ტექსტის სრულად გაგებისთვის. რაც შეეხება დავალებას, წარმოიდგინეთ, რომ ერთ-ერთმა თანასოფლელმა, შეგიძლიათ ამ ერთ-ერთ თანასოფლელში უბრალოდ სოფიოც ჩასოთ, ანუ წარმოიდგინეთ, რომ სოფიომ ან რომელიმე თქვენ მიერ შემოყვანილმა პერსონაჟმა, ახალმა, გადაწყვიტა ბრბოს გამოფხიზლება. დაწერეთ დამარწმუნებელი სიტყვა ბრბოს მისამართით. რა არგუმენტებს მოიხმობდა ეს პერსონაჟი იმისთვის, რომ შეეჩერებინა ეს სისასტიკე? ძალიან გთხოვთ, ციტატები და ტექსტზე დაკვირვება გამოიყენოთ თქვენი არგუმენტის გასამყარებლად. თქვენი არგუმენტების სიხშირე და თქვენი არგუმენტების სიმყარე დამოკიდებულია რამდენად ზუსტად გაიაზრებთ თავარ სათქმელს. უღრმესი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.